მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეთერშია საავტორო გადაცემა საცნობების საათი. მე მისი ავტორი და წამყვანი ციცი გურიელი გახლავართ. დღეს გვექნება ძალიან საყვარელ მხარეზე საუბარი საქართველოს ერთ-ერთ კუთხეზე და ჩემი სტუმარიც გახლავთ აი ამ ულამაზესი უსაყვარლესი კუთხის შვილი, ულამაზესი გოგონა თაია ჭინჭარაული, რომელიც ლივს დავით ახმე ტელევიზიაში მოსვლაზე და გადაცემაში მონაწილეობაზე. ძალიან მორიდებული გოგოა, მაგრამ ხევსური გოგოა და თავისი სხვანაირი ხიბლი აქვს ამ გოგოს და მივესალმები თქვენთან ერთად. გამარჯობა თაია. გამარჯობა. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ჩემო კარგო, იმიტომ რომ დაკავებული ბრძანდებოდი და მიხარია რომ დამაფასე და მობრძანდი ჩემს გადაცემაში. შეკლია მიესალმო მაყურებელს. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა, გაგახსენდი, მომიწვიე და სულ მახსოვს კარგად ტელემაყურებელო, გადაცემაში მოწევას გულისხმობდი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მოკლედ, თაია ჭინჭარაული, რატომ მოვიწვია მე დღეს პატივცემულო ტელემაყურებლებო, ეს გოგონა გახლავთ, როგორც უკვე გითხარით, ხევსურეთიდან და არის ძალიან ნიჭიერი ადამიანი, ძალიან გონიერი ადამიანი და იმ თვისებებით შემკული, რა თვისებებითაც უნდა იყოს ნამდვილი ხევსური ქალი შემკული. ჩვენ ვისაუბრებთ ძალიან მნიშვნელოვან ადამიანებზე და იმ ძვირფას პიროვნებებზე, რომლებიც ამშვენებდნენ ხევსურეთს. კერძოდ, თაიას მამაზე მიხა, მიხეილი, ლეკოთ მიხას ეძახდნენ, ასე ჭინჭარაულზე და ასევე ბიძამისზე ალექსი ჭინჭარაულზე. დედა ცოცხალი ყავს თაიას და რა თქმა უნდა დედაზეც ვისაუბრებთ, ღმერთმა დიდხანს უცოცხლოს არაჩვეულებრივი ქალბატონი. თაია, დავიწყოთ იქიდან, რომ რახან დედა ცოცხალია, ღმერთმა 100 წელია ცოცხლოს, დავიწყოთ დედისგან, დედაზე საუბარი. დედა არის თინათინ არაბული არაჩვეულებრივი ქალბატონი, დანარჩას მოგვიყვება თაია. აბა, ხო, დედა ძნელია დედაზე საუბარი, რა თქო, ძალიან ძნელია მართლა. სწავლობდნენ, დედა სწავლობდა უნივერსიტეტში, დაამთავრა გერმანული ფაკულტეტი და ცხოვრობდნენ თეთრ წლებში, სოფელ კობაძეში, თელავის რაიონია. აი იმ გადმოსახლებებში, ცნობილი ხევსურეთიდან გადმოსახლებებში 50-იან წლებში, ზუსტად მაშინ მოხდა ხევსურეთის მოსახლეობის გამოდინება იქიდან და ესე აღმოჩნდნენ ზოგი კახეთში, ზოგი ვიცით აგერ სოფელ გამარჯვებაში, ზოგი დედოფლის წყაროში და ასე შემდეგ. ასევე იყო დედას და მამას ოჯახიც და დაამთავრა თელავში სკოლა და ჩაირიცხა უნივერსიტეტში გერმანულის ფაკულტეტზე. ჩვენ დავიბადეთ თბილისში, სამი და-ძმა ვართ და სამივე ხევსურული სახელი დაგვარქვა დედამ: შუქია, იმე და თაია. იმ დროისთვის ძალიან მიყვარს ეს შეყვარებული ვარ ამ სახელზე, თაიაზე ვარ შეყვარებული. იმ დროისთვის, ეხა თბილისში, ქალაქში ეს სახელები ცოტა უცნაურად გამიყურებდა და ნამდვილად იმე და თითქოს იმდენად არა, მაგრამ ეს შუქია და თაია რაღაცა ძალიან უცხო იყო თბილისის. ხო, და მოკლედ სულ მეკითხებოდნენ, რომ აი პასპორტში როგორ გიწერია, თაია, თაია მიწერია პასპორტშიც. და როდესაც დაიწყო ხევსურეთის აღორძინება, დედაც როგორც მამა ასევე დაუბრუნდა შატილს და ბარისახო სკოლა-ინტერნატში გააგრძელა გერმანულის მასწავლებლად მუშაობა.
და აი ამას გაუსვათ ხაზე აუცილებლად, რომ თაია ჩემო კარგო, რომ რამდენათა ძვირფასი ადამიანია ეს ქალბატონი, როგორ დიდებული ადამიანური თვისებებით გამოირჩევა. Ну, არ ვიცი, მე ძალიან ბევრი მასწავლებელი, მკავსახლობელი, ძალიან ბევრს ვიცნობ, შეიძლება არ ვახლობლობ, მაგრამ ვიცნობ, მაგრამ არავის პრაქტიკაში, აი ამ მოღვაწეობის პრაქტიკაში არ შემხვედრია ასეთი რამ, რომ აბსოლუტურად უსასყიდლოდ ემსახურებოდეს მასწავლებელი მოსწავლეებს, მოსწავლე სტუდენტობას ამზადებდეს აბსოლუტურად უანგაროდ, უსასყიდლოდ. ეს არის ძალიან დიდი აი ამ ქალბატონის ძალიან დიდებულ და ესეთი საცნობუნებაზე მიმნიშნებელი. დედამ რეალურად მთელი ცხოვრება სკოლაში გაატარა, 50 წელი, შეიძლება ცოტა მეტიც, ხა ზუსტი წლები შეიძლება არც ვიცი. და აი ამ 50 წლის მანძილზე ნამდვილად არავისგან არანაირი საფასური არაუღია და ბოლოს მუშაობდა ბოლო წლები უკვე შატილში. შატილის სკოლა ინტერნატში და ძალიან ისეთ სასაცილო და კურიოზული ფაქტებიც იყო ხოლმე, ეს გერმანელები რო ავსტრიელები ჩამოდიოდნენ, შვეიცარიელებმაც იციან, ხო, ეს გერმანული ენა და აი ეს შატილში რო ჩამოდიხარ თბილი საქართველოში მე რაღაცა და აი ამ თებში შეკვება ხალი, რომელიც აბსოლუტურად არა, ბავშვები რომელიც შენს ენაზე გელაპარაკებია და დედა ყოველთვის იმალებოდა ხოლმე, არ ჩნდებოდა მცხოვლებთან, ესეთი ძალიან თამამი ადამიანია. კარგად ასწავლიდა. დედა არის ახლა 85 წლის, მეთმა დიდხანს გიცოცხლოს, მოვიკითხოთ აქედან ქალბატონი. სრულიად ნათელი გონები არაბული. აი ეს ძვირფასი ქალბატონი, რომელსაც ძალიან დიდი სიყვარულით მოვიკითხავ თქვენთან ერთად და გადავიდეთ მამაზე. მამა, ხო. მამაზე, რომელიც იყო არაჩვეულებრივი ხევსური, მიხეილი ლეკოთ მიხას ეძახდნენ, აი ასეთი მეტსახელით, ხო? მამის სახელით მოიხსენიებდნენ, ანუ ლეკო ერქვა მამას და ლეკოთ მიხა. ლეკოთ მიხა, ანუ იცის ყველამ, მოკლედ. ხო, мама რაღაცნაირად ნამდვილად რაღაცა ხევსურული სულის ადამიანი იყო და 13 წლის იყო, როდესაც გადმოასახლეს შატილიდან. ანუ დაბადებიდან 13 წელი мама ცხოვრობდა შატილში და აი ამ დროიდან მოყოლებული იქამდე, სანამ არ დაბრუნდა, ოჯახი შექმნა, ისწავლა ჩვენ გავიზარდეთ. მაინც დაბრუნდა, მოკლედ თავის შატილში. და იქ გარდაიცვალა. მამას აქ ბოლო წლებში ზუსტად შატილში ყოფნის დროს გამოცემული წიგნი შატილი, თავიდან ეს ერქვა შატილი და შატილივნები, ასეც იცნობენ ხევსურები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას შეიცავს ეს წიგნი ახალგაზრდებისთვის, ვისაც უნდა უკეთ გაეცნოს ხევსურეთს და ხევსურეთის ამბებს წინასაუკუნიდან მოყოლებული. ისეთ ამბებს ალბათ, რომლებიც უკვე აღარ არის, ხო? აღარ არის. არა, სამწუხაროდ ეს მამას ბავშვობაში და მის დაბადებამდე მომხდარ ამბებზე საუბრობს ამ წიგნში და მართლა ძალიან მნიშვნელოვანია თუნდაც ხევსური ახალგაზრდობისთვის, თუნდაც ჩვეულებრივად დანარჩენი ქართული ახალგაზრდობისთვის, ვისაც აინტერესებს ხევსურეთში მე-19 საუკუნის ბოლოსა და მე-20 საუკუნეში რა ხდებოდა. ძალიან საინტერესო ამბები იქნება დარწმუნებული ვარ და საჩელება ამ წიგნის შეძენა არსებობს. ეხლა მე მგონი უკვე აღარ არის ტირაჟი, მის სიცოცხლეშივე გაიყიდა და ალბათ თავიდან გამოცემაა საჭირო. აჰა. მერე უნდა ვიპოვოთ ვინმე, ვინც გამოსცემს ამ წიგნს, ამ ძვირფას წიგნს, იმიტომ რომ ხევსურეთი ისედაც საკმაოდ დაიჩაგრა, დაცლილია და ჩაშლილია რამდენი სოფელი და სამწუხაროდ აი მე არ ყოფილვარ ხევსურეთში, მაგრამ ასე მგონია, რომ ნამყოფია. აი ესეთ შეგრძნება მაქვს, არ ვიცი და ჩემ ბოლო ნაწარმოების ისე დავწერე, თითქოს იქ ვიყავდა რა, ნაირად და უნდა წახვიდე. აუცილებლად. წავიდეთ. წავიდეთ, ერთად უნდა წავიდეთ აუცილებლად. იცი რა მინდა კითხო, თაია, აი რა გაიხსენებდი მამასგან, რა გასწავლა მამამ ისეთი, აი რა დაიმახსოვრე მამისგან, რომელიც შემდეგ ცხოვრებაში გამოგადგა
აი თვისება ისეთი რომელიც мама იყოს გაგაძლებინებდა რაღაცა კი мама იყო საოცრად ჰუმანური ადამიანი აი საოცრად ჰუმანური ადამიანი და მასთან ხუთი წუთი შეხვედრის და საუბრის შემდეგ ყოველთვის დადებითი იქნებოდა ეს გარემო ყოველთვის და აი უპირობოდ უყარდებოდათ ხმაც რაღაცნაირი ისეთი ხავერდოვანი ჰქონდა ღეროდა არაჩვეულებრივად და უკრავდა გაზაუბრავდა რომელ ინსტრუმენტზე ბალალაიკაზე ჩონგურზე ფანდურზე რას ლაპარაკობ და არაჩვეულებრივი ხმა ჰქონდა არაჩვეულებრივი და ამას ხმამაღლა ვაცხადე ხევსურა ხო მარაკისტური გავლენა ხო იყო ხო აი ხედა ძალიან საინტერესო და თან უყარდა ძალიან სიმღერა და რაზეც არ გვახვეწინინებდა ხოლმე, მაგრამ სამწუხაროდ აი რო არიცი მაშინ და ფიქრობ რომ სულ იქნება ეს ხმა და ეს ადამიანი, მოკლედ თითქმის არ დაგვრჩა ჩანაწერები, რაღაცა მოკლე იმებით მარტო. мама მასწავლა ადამიანების სიყვარული. რაც ყველაზე მთავარ ზოლად გაჰყვა ჩემ ცხოვრებას დღემდე. მე მიყვარს ადამიანები ისევე როგორც იმიტომ რომ ძალიან კეთილშობილი კაცი იყო ხო მამა ძალიან კეთილშობილი კაცი იყო კაცთ მოყარე აი ძალიან რაღაცა გაბრაზებული მინახავს აღელვებული აი რაღაცა ძალიან უყვარდა ხალხში ყოფნა უყვარდა და შატილში რო ცხოვრობდა ბოლოს ვინმე თუ დაინტერესდებოდა რამით შატილით ხევსურეთით აი შეძლო საათობით ესაუბრა და მოეყოლა ეს ამბები, იმიტომ რომ უხაროდა. რომ ვიღაცა გამოჩნდა, რომელსაც აინტერესებდა, ხო, და აი ამისთვის დროს ყოველთვის გამონახავდა ხოლმე და და როდესაც ადამიანს ის სიცოცხლეზე მეტად უყვარს თავისი იქაურობა სამშობლო, ხო? უფრო დიდი სიყვარულით ყובה რა. აი, როცა თბილისში ცხოვრობდით, ჩვენ მთელი ბავშვობა მახსოვს ის, რომ არასდროს არ დაუკარგავს მამას არც ემოციური, არც ფიზიკური ურთიერთობა შატილთან და ხევსურეთთან, იმიტომ რომ რაღაცა დროის განმავლობაში ყოველთვის ჩადიოდა და ყოველთვის და როგორც კი საშუალება მიეცა დაბრუნდა კიდეც და ერთადერთი ოცნება ჰქონდა, რომ შატილში ყოფილიყო დაკრძალული და მოკლედ აუხდა ეს ოცნება და თავის საყვარელ შატილში განისვენებს. ნათელში იყოს კაი, როდესაც ადამიანი აისრულებს თავის ოცნებას ნებისმიერ მიმართულებით, თუნდაც ეს სიკვდილს ეხებოდეს. ნამდვილად. კაია. მოკლედ, მივედით ჩვენ უკვე ბიძამდე, რომელიც იყო არაჩვეულებრივი, ახლა მე ეს უნდა წავიკითხო რამე რომ არ გამომრჩეს. ალექსი ჭინჭარაული გახლდათ არნოლდ ჩიქობავას სახელობის ენათმეცნიერთა ინსტიტუტის თანამშრომელი. ენათმეცნიერი, ფოლკლორისტი, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, გელათის აკადემიის აკადემიკოსი, პროფესორი, რუსთველოლოგი, ფუნაგორიების საოცარი ოსტატი, გამოცემული აქვს ფშაური და ხევსურული ლექსიკონი, მონაწილეობდა ქართული ენის განმარტებითი ლექსიკონის შედგენაში, აქვს ენათმეცნიერული შრომები ვეფხის ტყაოსნისა და ვაჟა ფშაველას ტექსტებზე. ესე იგი რამხელა ნიჭიერი ადამიანი, უნიჭიერესი. მიღებული აქვს ღირსების ორდენი, პრემია საგურამო, აკადემიკოს თოფურიას სახელობის პრემია, ფოლკლორის სახელმწიფო პრემია, დაჯილდოებულია საქართველოს ეკლესიის უმაღლესი ჯილდოთი წმინდა გიორგის ოქროს ორდენით. აი, წინვალე ადამიანი, ნუ რა უნდა თქვა მეტი, ხო? ესე იგი, ეს ადამიანი იყო, როგორც აი ჩამოვთვალე, ხო? Ну, დასასრული არა აქვს, მაგრამ ყველაზე მეტად გამოვარჩევდი იმას, რომ თავწერია ხევსრული და ფშაური ლექსიკონი. ეს საინტერესოა, იმიტომ რომ განსაკუთრებული ენაა, ხო, ეს ხევსურული. ხო, კილო, დიალექტი. Ну, როგორც მეგრული, როგორც სვანური, როგორც დანარჩენი ჩვენი კუთხეების მეგრული სვანური ენაა. კი ბატონო, ისე ხევსურეთისთვის არის თავისებური ეს დიალექტი დამახასიათებელი. ეს აი ეს ციგნები
ეს ლექსიკონები არსებობს სადმე რომეც მაინტერესებს? კი, ლექსიკონები არსებობს. ფშაური ახლა გამოდის მე როგორც ვიცი, ანუ დაუნთავრებელი იყო და მე. კი, კი, მაგრამ ძალიან დიდი ყვაწლი ჩადო. მაგრამ დაუნთავრეს კი, ნახევარზე მეტი უკვე შედგენილი იყო, უბრალოდ ვერ მოასწრო. და აი ხა საგურამ გამოსცა ილე ჭავჭავაძის სახლმუზეუმმა პროექტია ასეთი. ყველა მე-20 საუკუნის მე როგორც ვიცი მეცნიერების, პოეტების, მოკლედ ყველა საზოგადო მოღვაწის ტომეულები გამოიცემათ. მათ შორის არის ალექსი ჭინჭარაულის თუკი სადმე რამე გამოუცია და უწერია კრებული. ყველაფერი იქნება. პირველი ტომი გამოიცა. იქ მგონი ხევსურული თავისებურები და ნიწყება თუ არ ვცდები და აი ამ დიდ გამოცემაში შევა ეს ლექსიკონებიც. რა საინტერესო. თავს მოიყრის ესე ტომეულებში. ეს ის გამოცემები იქნება ალბათ, ხო? ანდრობედუკაძე რო უდგა სათავეში და გამოსცემს. ხო, აი ეს ერთიანად კი, კი, პროექტია. საგურამოს სახლმუზეუმის დირექტორი. კი ბატონო, მაშინ ესე იგი არ მაშინია ეს იგი აუცილებლად შეხვდება. ბედნიერი ვარ. მოკლედ, მე არის ესე იგი აუცილებლად უნდა ვთქვათ ის, რომ ეს ლექსო ჭინჭარაული, ალექსი ჭინჭარაული, ხო? ციკა, ხევსურულად ციკა. იყო კიდევ იმით გამორჩეული, რომ აი რაც ჩამოვთვალეთ, აი ეს დიდებული მოკლედ დახასიათება მისი პიროვნების, მისი ნიჭიერების, ცოდნის, დონის და ასე შემდეგ, იყო კიდევ ერთი მნიშვნელოვანი, რომ ის ძალიან დიდი ეროვნული ცნობიერების კაცთან ერთად, რომელიც ხალხში დადიოდა და მარგალიტებს აკროვებდა, ყველასთვის ცნობილი და საყვარელი ვახუშტი კოტეტიშვილი გახსოვთ ალბათ, ალბათ კი არა და რა თქმა უნდა ძალიან ისეთი კაცი იყო, რომ ყოველთვის ემახსოვრება ქართველს და საქართველოს, რა თქმა უნდა, აი ამ ძვირფას ადამიანთან ერთად ჩაატარეს, მაშინ მე მახსოვს ჩემ ბავშვობაში, როგორი სიხარულით უსმენდი ამ გადაცემას ტელევიზიით, ფოლკლორული საღამო ლექსო, ნუ დაიკარგები, ხო? დიახ, ესეთი სახელწოდებით იყო და იქ თავი მოუყარეს ძალიან ბევრ რეალურად დაკარგულ სიტყვის მთქმელებს, ლექსის მთქმელებს, მომღერლებს ყველა კუთხიდან, საქართველოს ყველა კუთხიდან ჩამოყვანილი ყავდათ ისეთი ადამიანებიც, რომლებიც ფილარმონიაში კი არა, მგონი ქალაქშიც არიყვნენ ნამყოფები და მარგალიტები ჩამოიტანეს ისეთი საოცარი. ძალიან საინტერესო. საღამო იყო. კი, კი. მეც მახსოვს, სხვათა შორის ნა ვიყავი, мама მღეროდა იმ საღამოზე, თავის ლექს მღეროდა. დიახ. ესე ხქვია ამ ლექს, მოკლედ ოქერო წუთი სოფელო. რამ წარეს მას მევშხამსაო, თვალით სანახად მანატრებ, მან პაპად ნააკნარსაო, ესე იწება და წერა თბილისში მონატრებულმა შატილი, რომ ძალიან ენატრებოდა და იქაც ძალიან ბევრი ისეთი ამბავს მოიხსენიებს ამ ლექსში, რომ იქიდანაც ბევრი რამის გაგება შეიძლება ხევსურეთის ცხოვრებაზე მე-20 საუკუნის დასაწყისში. ხო და აი ლექსო ძიამ. ბიძამ. ბიძა ითქმება, ხო, ხევსურეთში. ლექსო ბიძამ. ბიძასთან ურთიერთობამ, აი წლებმა, რომელიც გაკავშირებდა ლექსო ბიძასთან, რა გასწავლა, რა დაგიტოვა, აი რითი იყო შენთვის გამორჩეული აი ეს კაცი? რა თქმა უნდა, აი ეს მისი დამსახურება და მისი აი ეს რაც ჩამოვთვალე, განათლება არ მაქვს მხედველობაში, აი უფრო ადამიანური პიროვნული თვისებები, აი რა დაგიტოვა, რა ამოიღე როგორც მამისგან, ისე აი ამ ლექსობიძისგან არასები. ბიძა იყო ძალიან გულჩვილი ადამიანი. რავდენ უცნაურიც არ უნდა იყოს. ხო, ბავშვურად ესეთივე დარჩა. და ძალიან პატარა, უბრალო რაღაცა კარგ, ცუდ თუ საგმირო საქმეებზე შეეძლო ცხარეცრემლით ეტირა. მოკლედ და აი ეს რაღაცა გულწრფელობა და თავმდაბლობა,
მე ვფიქრობ, რომ ლექსოს ყველაზე გამორჩეული თვისებები იყო, იმიტომ რომ ეს იყო არ შემეშინდება ამის თქმა, ბუმბერაზი ადამიანი მართლა და არავინ არ იცოდა რეალურად ესეთი დიდი რო იყო თავისი ხასიათიდან გამომდინარე. ალბათ კიდე ვიტყვის დრო, კიდე ვიტყვის დრო ლექსოს დამსახურებებზე და ჩვენი ბოლო შეხვედრა ლექსოსთან იყო სიკვდილამდე რამდენიმე დღით ადრე, მივედი მოვინახულე და როგორ ხარ მეთქი ბიძავ კითხე და რა ვიციო მითხრა, მთელი ცხოვრება მეგონაო, რომ თავი ადამიანში თავი იყო და თურმე ფეხები ყოფილა, მითხრა. ეხლა აი ამდენი ამბების მერე და აი ამდენი მნიშვნელოვანი რამეების მერე მე უნდა ჩემს ტელემაყურებელს გავანდო ერთი, თუმცა ძალიან დიდი დამჭირდა მოლაპარაკება, რომ ამაზე დამეთანხმებინა. გამოსა აი ამ ძალიან კარგმა ადამიანმა, ულამაზესი სულის გოგომ, ძალიან სუფთა ადამიანია. აი ესეთი პატარა წიგნი, რომელსაც ჰქვია მაძახურა და ეს დღევანდელი გადაცემა იქნება ერთგვარი ანონსი, ჯერ არ ჩატარებულა ეს სასიგნალო გამოცემა და ცოტა ახლო მომავალში იქნება წარდგენაც უკვე და რა თქმა უნდა თაიას გულშემატკივრები, მისი ნიჭიერების დაფასებლები, მისი პიროვნების თაყვანისმცემლები აუცილებლად ვესტუმრებით აი ამ წიგნის წარდგენას. ხა რა შეეხება ავტორს გავესაუბროთ, რა არის ეს მაძახურა, თუმცა მეც გამოყენებული აქვს ჩვენ წიგნში. მაგრამ აუხსნათ, ძალიან ბევრმა შეიძლება არ იცის რა არის ეს მაძახურა. აბა, შატილში პატარაობიდანვე მომიწია მეც რა თქმა უნდა ნეტაშე ზაფხულობით ჩასვა. ბედნიერება. ხო, ნამდვილად და მთელი ჩემი ბავშვობა მოკლედ ხევსურეთს უკავშირდება. და იქ გამაფრთხილეს, მე მოკლეზე ასასვლელი ჩემს ახლამდე იყო კოშკებზე ასასვლელი და გრძელი გზა იყო მოსავლელი ცოტა და ეს მოსმოვლა მეზარებოდა გრძელ გზაზე. კოშკებისთვის უნდა მოგევლო. ხო, კოშკებისთვის უნდა მოგევლო, რომ გრძელი გზით ასულიყავ, მაგრამ ესე ვთქვა, ჭალებში უსაფრთხო იყო. აჰა. და კოშკებზე მოკლე ასავლელი იყო და მაინც შებინდებისასო ნუ აივლიო ამ კოშკებზეო და გრძელი გზით წადიო იქაური. რატონო აივლიო? ხო და ის მაძახურა მარ დაგიძახოსო. ანუ ეს იყო რა? აი ეს იყო საქართველოს სხვადასხვა კუთხეში, ვიცით ალბათ არიან ჭინკები, ალი. ჭინკები. ხო და აი ეს ხევსურეთში არის ესეთი მაძახურა, რომ ესე პირდაპირ გიცნობს და სახელით გეძახის კოშკებში და გიტრენს. გიტყუებს და არ უნდა გამოელაპარაკო. თავი ეს იყო, რომ არ უნდა გამოელაპარაკო, შეიძლება უნდა გააგრძელო. თაი, იცი რა მაინტერესებს? ნეტა, როდისმე ყოფილა მართლა ვინმე ისეთი, რომელიც მიხოლია ამ ხმას და აი მაძახურების ხელში აღმოჩენილა? აი, იცით რა, ალბათ ეს ლეგენდებიც ხო რაღაცა ეგეთი ამბებიდან იწერება. რაღაცა პროცენტი მაინც სიმართლის. რაღაც პროცენტი სიმართლის არ ვიცი, მაგრამ იმის რომ ვიღაცა ჩახყოლია, მგონი იმით ჩანს რომ არ გასცე ხმაო. ხო. თორე მე რაღაცა მოხდებოდა და ეს რაღაცა ალბათ ცუდი ხო, ნუ რაღაცას დაუშავებდა. ის აურებდნენ, რაღაცა რამეს დაუშავებდნენ, ასე გადავარდნილი ხო. კი ბატონო. უფრო ხო ჯანმრთელობას და გონებას ეხებოდა მოკლედ ეს მაძახურას ამ და გასაგებია. ეხა წიგნზე გადავიდეთ, რა ხდება წიგნში? ხო, წიგნად არასდროს არ მიფიქრია, არასდროს აზრადაც არ მომსვლია, აბსოლუტურად გულწრფელად ვამბობ. ეს რაღაცა ძალიან გვიან 3 თუ 4 წლის წინ აი როგორც სტატუსი Facebook-ზე დაწერო, ესე მოვიდა პირველი რაღაცა თავისთავად, თავისთავად, ხო, რაღაც გასართობად. და ის სულ პირველს წაგიკითხავთ, როგორიც რომელი იყო, რომ თან სიამოვნებით მოგისმენ. ხო, თან რომ ცოტა ხუმრობა და ხალისიც მინდოდა და თან რო სიამოვნებით მოგისმენ და
ვუთხრათ ტელემაყურებელს, რომ მასაც ძალიან დიდი სიამოვნება ელის წინ. აბა. რა ვიცი, იმედია მოგეწონებათ. გისმენ. პირიქით ახევსურეთის სოფელ შატილში სახადმა იქ ცხოვრებთა ლამის ნახევარი შეიწირა. ერთ დილას მეზობლებმა სიმღერა გაიგონეს გვერდით ოჯახიდან. ალბათ ამდენი ჭირისგან გაგიჟდნენო, იფიქრეს და გასძახეს. რას ჩაითავ, გონხო არ დახკარგეთავ. სიკვდილს ვაშინებთო, იყო პასუხი. სიკვდილს ვერა, მაგრამ მაძახურას კი ვაშინებდი მეც სიმღერით შატილის კოშკებში შეღამებულზე ავლისას, ყარუა ძალოს ნაჩუქარის ზიანი ვედრით ხელში. ეს ყარუა ძალო რძეს გატანდა ხოლმე სახლში? ხო. ეგ ჩვენი ეს რა საინტერესო სახელები აქვთ არა ხელსურული? ხო, ხელსურული სახელები ძალიან არუა კიდე მექია ბებოჩემს ერქვა, აგუნდა იყო ესეთი უცხო სახელი კიდე, სამძიმარი, ჩორეხი, რა ვიცი, ყურუა, ყარუა, თუ ყარუა, ხო, ესეთი სახელები იყო. ყარუა ცოცხალია, ერთმა დიდხან საცოცხლოს ვი ძალოს ძალოს ეძახით ჩვენ და საოცარი ადამიანი იყო ისიც და ის ხარობით. არა, ვეღარ, უკვე მეუღლეც გარდაცვლილი ყავს ეხა და შვილებთან არის ეხა ბაში. აი, რა ხდება შატილში ეხლა? ეხა ახმაურდებოდა უკვე შატილი, ზაფხული რომ მოდის, მაინც უკვე ხალხი იმატებს და ზოგადად ზამთარში თითქმის აღარავინ აღარ რჩება. მე როგორც ვიცი, 2-3 ოჯახი მხოლოდ. და ისე ცხოვრობენ, ადიან ხალხი? ზაფხულობით კი ადიან და თავისი საოჯახო სასტუმროები აქვთ. უბრალოდ ზამთარში. მაგრამ იმ რაოდენობის არ არის ალბათ ეს მოსახლეობა, როგორიც უნდა იყოს, ხო? არ არსებობს მოსახლეობა ხევსურეთში უკვე. თამამად შემიძლია თქვა, რომ ხევსურეთში მოსახლეობა, როგორც ესეთი პირიქითა ხევსურეთში განსაკუთრებით. თორე პირაქეთ ხევსურეთში კიდე ბარსახოში ეს კიდე ცხოვრობს ხალხი. პირიქით ხევსურეთი თითქმის დაცლილია. ამას იმიტომ ამბობ, რომ ცხოვრობს ხალხი ნიშნავს, რომლებიც ზამთარ ზაფხულ იქ არიან. აი, ესეთი ოჯახები არიან ძალიან ცოტა უკვე. და ისინიც კი ზაფხულში რომლებიც ადიან, ალბათ თითზე ჩამოსათვლელები. არა, უკვე ეგრე არ არის, იმიტომ რომ იმათ თავისი შვილებით, შვილიშვილებით იქ ტურისტული, ხო, ტურისტული მოსვლელობა ზაფხულში სავსეა ხევსურეთი, ნამდვილად. ხა მაგას ვერ ვიტყვი, ჩვენ ცხო ზაფხულობით ავდიოდით, მაგრამ აი რა ხელსხვაობა იცით? ზამთარ ზაფხულ ვინც რჩებოდა ჩემს ბავშვობაში იყო 11 ოჯახი, ეხლა არის 3. აჰა. და იქით სოფლებში კიდე შატლის რო გავწდებით მუცოსკენ, თითო ოჯახია 2 მაქსიმუმ უკვე. და სკოლაშიც 3 თუ 4 ბავშვია, მე როგორც ვიცი, შატლის სკოლა ინტერნეტში. საშინელება. თაია. მე ვიცი, რომ ეხლა ეს ეხლა მე მაწუხებს და შენ ეხლა როგორ გაწუხებს ეს ამბავი, ხო წარმომიდგენია. შენი აზრით რა შეა გამოსავალი? აი, რა უნდა მოხდეს, რომ დაუბრუნდეს მთას მოსახლეობა და გააგრძელონ იქ ადამიანებმა ჩვეულებრივი ცხოვრება, როგორ ცხოვრობდნენ? ვიცით რა, პირობები. არასდროს, აი, ხევსურეთი როგორც კუთხე, რაც მე ცნობიერება მაქვს, არასდროს არავის არ მიუხედავს ისე, რომ პირობები შეიქმნა ადამიანებისთვის, რომ არ წამოსულიყვნენ თავიანთი ოჯახებიდან. ის ძალათი მაშინ მართლა ძალათი გადმოასა, არ უნდოდა ხალხს. ვერ გაუძლო ძალიან ბევრმა, მალევე გარდაიცვალა, მათ შორის პაპაჩემიც, აი ბარს მაგალითად. ეს ძალით გადმოსახლება ხო დაცალა ბუნებრივია და მერე ვინც დაბრუნდა იმათთვისაც აღარ შეიქმნა გზა. ხევსურეთში გზა არის წელიწადში მხოლოდ 4 თვე. დანარჩენი ჩაკეტილია მხოლოდ ვეთფრენდ შეიძლება დაკავშირება. და უკვე ყველაფერი ნათქვამია ექიმი. ექიმი, ინტერნეტი ეხლა ხალხი შეიყვანეს. არის ინტერნეტი, არის კი, ხო, მე მახსოვს, რომ დედა და მამა რო იყვნენ შატილში, სამხედროების მეშვეობით უკავშირდებოდით, როცა მობილურებიც არ იყო. სატელიტური რაღაცა კავშირები თქონდა. არის მობილური, მაგრამ ბავშვებისთვის, შვილებისთვის, როცა პირობები არ არის, რომ ცუდად გაგიხდეს და შეიძლება ფაქტობრივად და არა, წყალი არ არის პრობლემა შატილში. წყალი არის. სასმელი წყალი. მაგრამ პრობლემაა პირიქით ხევსურეთში ასევე
დენი, ესეთი რაღაცა გაყვანილი არ არის პატარა ჰესებზია დამოკიდებული, ისესი რო ფუჭდება, შეიძლება მთელი ზამთარი სინათლის გარეშე აღმოჩნდეს. ასე რომ მე მესმის იმ ახალგაზრდების, რომლებიც ვერ მიდიან და შვილებს იქ ვერ ზრდიან. ეს უკვე გმირობის ტოლფასი. მაგრამ მართალი რა, ჩვენს ხელისუფლებას ძალიან ბევრი საქმე აქვს და ძალიან დაკავებულები არიან და სუბჭობენ და სულ რა ვიცი რა სჭობენ ამისთანაც. ამ ხევსურეთს მიხედონ. როგორ შეიძლება ხევსურეთი იყოს ესე იცით მე არის ქართველებს გვაქვს ეს თიანდაზა უპატრონო ეკლესიას ეშმაკები ეპატრონებიანო და როგორც სამაჩაბლოდან დაიწყეს მოცოცება და მოცოცავს მოცოცავი ანექსია მომდინარეობს აი ესე დაგვემართება ხევსურეთშიც იქვე დგანან ხევსურეთის იქვე დგანან აი ეს რუსი ჯარისკაცები და უკვე მიტაცებულიც აქვთ ყველაზე ლამაზი ადგილი ფიჭვნარი რო ერქვა ფიჭვნი კი და რა დაუშლით ახლა არავინ არ არის ერთ ჩაქცეული კოშკების გარდა და აი ულამაზესი ზღაპარს რო გავსიქაურობა უპატრონოდ დაგდებული ადგილის საქართველოს ერთ-ერთი ნაწილი ხო საზღვარია კი დგანან მესაზღვრები რა თქმა უნდა მაგრამ ძირითადი მესაზღვრე ხომ მოსახლეობა რა თქმა უნდა ასე იყო ყოველთვის ამიტომ ხელისუფლებამ უნდა იზრუნოს რომ აი ეს პირობები შექმნას რომ ხალხი დაბრუნდეს მე ვიცი ძალიან მიხარია რამდენიმესგან ვიცი რომ უნდა იქ ასვლა მაგრამ აი გზა რო არ არის რაღაცა კიდე პირობები რო არ არის ექიმი არ არის მაღაზია ჭირდება რაღაცა ჭირდება რაღაცა რო ჭირდება ბარში უნდა ჩამოვიდეს საყოფაცხოვრებო ნებისმიერ ამაზე ნებისმიერი ელემენტი ფილიდან დაწყებული აბსოლუტურად წვრილმანი საყოფაცხოვრებო ნივთებით დამთავრებული ხო და მიხედოთ აუცილებლად მიეხედოს ამ მას რა ქვია ხევსურეთს ან ულამაზეს კუთხეს ხელისუფლება გეხვეწებით გემუდარებით გაგახსენდეთ რომ არსებობს ხევსურეთი თაი გეხვეწები რა წავიკითხოთ გვაქვს ჩვენ დრო კიდევ და წავიკითხოთ აი შენ ძალიან კარგი რაღაცები ისმეს ჩვენი ერთგული და საყვარელი მაყურებელი ხო ერთი მინდა წავიკითხო ბევრმა ეს ისტორია რა თქმა უნდა იცის მე უბრალოდ ეცადე რომ ცი მხატვრულად გამეჟღერებინა რომ ახალგაზრდებს გაეგოთ ხევსურეთის ამბები ქალზე ხევსურ ქალის ბუნება ძალიან კარგად ჩანს აი ამ ამბავში რომელიც ნამდვილი ამბავია კოშკის სათოფურში შემოვარდნილმა ტყვიამ გაანაგა ბრაკედელი. დენთის სუნით გაჟღენთილი მტვერში არეული სიპების ნაშალის ბურუსი ჩამოწვა. მსუბუქი კვნესა გაისმადა, დადუნდა ირგვლი ყველაფერი, თითქოს ჰაერი გაიყინა წამით. კუთხეში მიდგმული აკვნისკენ გააპარა მზერა. თვალი მოჰკრა გადაჭერილ არტახებზე მოწითალოდ გამოჟონილ ლაქას. შეშფოთებულმა ქმარს გადახედა, რომელსაც მოსული მტერი ნიშანში ჰყავდა ამოღებული და საჭირო მომენტს ელოდა სასროლოდ. მის ზურგს უკან უჩუმრა დადგა, სასწრაფოდ გადააფარა ტალავარი ჩვილს და სიმწრით გააგრძელა ქმრისთვის ტყვიაწამლის მიწოდება. ბალღის ტირილ რა დარმამდის, იკითხა კაცმა, როცა ყველაფერი დამთავრდა და კიდევ ერთხელ მოიგერიეს შატილნება მომხდური. აღარ ყვავ. რა დარმითხარ, ფეხები მოეკვეთა კაცს. ახლახა გაიგო პირველი ყრმა აღარ ყავდა. მიხვდა ასლტილმა ტყვია მიმსხვერპლა. რომ მეთქ, ხელ დაგიცხროებთ, თოფს ვეღარ დაღლიშნებთ. კიცედ უპასუხა ერთადერთი შვილის დამკარგავმა დედამ, შვილის, რომელსაც წლები ელოდნენ და ნაომარის დალაგება დაიწყო. ძალიან ძიმე ურთულესი აცხრებლები მომერია ხა. ძალიან ემოციურია კი. კაცემაში რო არ ვიჯდე, გემრიელად ვიბრავლებდი მას. ბავშვიდან მესმის ეს ამბავი, მაინც ძალიან ემოციურია. მართლა ძალიან ემოციურია და არ ვიცი, ნუ რაზე მეტყველებს ახლა ეს ჩენი ნაწარმოები, რამ ხელ კიდევ ერთხელ იმაზე მეტყველებს უფრო სწორად, რამ ხელა დიდი სულის, დიდი გულის, დიდი აი შინაგანი ბუნების აი ესეთი ხალხია ეს ხევსურები და ნებისყოფის ძალიან დიდი ნებისყოფის და
დიდი ადამიანური თვისებების, ახლა როგორ გინდა ახლა შვილს დაინახოთ დედამ, რომ ტყვია მოხდა და აკვანში გაცივდა შენი შვილი და გააგრძელო მიხმარება, ქმარს ისევე ხმარება და აწვდის ტყვია წამას. ეს ხო არის? თან მართლა დიდი ხანი არ ყავდათ და დიდი ხნის. ოი მე დედა ძალიან რთულია, ძალიან ცნობილია ხო. კიდე რა უნდა წავიკითხოთ? იცით მე რაღაცა სიკვდილს ვერული ხოლმე გვერდს. იმიტომ რომ ჩვენი ასაკის მატებასთან ერთად უფრო და უფრო ბევრდება ეს ჩვენი სირგული სიკვდილი და რაღაცა იქით უფრო ისეთი ხალხი ყავს და მოვიდა იდეა და გამბედაობა და სითამამე რომ დამეწერა ხმით ნატირალი, ოღონ საკუთარი თავის დაკირება. ამას ხომ უნდა მოფიქრებ. აა ძალიან დედა ძალიან შეშფოთდა და მეჩხუბა ამის გამო, მაგრამ ხო აი ესე გავბედე, იმიტომ რომ ხო თაიაო სიკვდილსაც მოუკვდები სულეთი როგორ გაახარე. თაიაო მალიამც მოუკვდები ექსიცილ ვერცროს გაიგონას. შენ მკვდართაც ხნახავ ბედიანაო წინწინ, ვინ არა შემახვდებაო. სულს ვინ მაგიქცევს მადლიანიო, გებრნიც მაგივლენ მამბიძანიო. დისშვილ მაგივა პირმცინარიო. თაიაო თმანიც დაგიმიწდეს. თაიაო თვალნიც დაგიმიწდეს. სიკვდილო შენ აღ დაღმიწდები, გაიგებთ სულთგაყრა რახელია. სულთგაყრა არის გარდაცვალება, სულის ხო, სული რო გაცილდება სხეულს. არაჩვეულებრივი გოგო ხარ თაია. ჩემო კარგო, ძალიან დიდი მადლობა აი ამ არაჩვეულებრივი წიგნისთვის, რომელიც ძალიან ბევრი ადამიანისთვის საყვარელი წიგნი გახდება. ეჭვი არ მეპარება, მე უკვე მიყვარს. ხო და მე მინდა რომ გისურვო შენ წარმატებები, ჩემო ძვირფასო ადამიანო. ძალიან მე ძვირფასები, არ ვიცი, აი მართლა. იმიტომ რომ მე გრძნობ აი შენი სტატუსებიდან, აი შენი ამბებიდან, ყველაფრიდან, აი დიდ ბუნებას, რასაც ხევსური ქალის ბუნება ქვია. და მე ძალიან წარმატებული იყო და ბედნიერი იყო შენ ცხოვრებაში. მოკლედ ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვ და მადლობა დიდი. ძალიან ბევრი მინდოდა კიდევ მესაუბრა, მაგრამ ჩარჩო ჩარჩოა და ვერ გავაგრძელებთ და შეგახსენებთ, რომ ჩემთან ერთად ბრძანდებოდა აი ეს არაჩვეულებრივი ხევსური ქალბატონი თაია ჭინჭარაული მისი ულამაზესი წიგნით და გზა დამილოცნია თაია შენ. ბედნიერად, დიდი მადლობა. კარგად ბრძანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.